თედო. ხო, ჩემო გოგო. აბა რას ვაკეთებთ ეხლა? ეხლა რას ვაკეთებთ და ეხლა უნდა გავაკეთოთ ლიხვი კომში. შევწვათ, შევფუთოთ და თონეში შევწვათ. შემდგომში ამოვიღოთ და ამოღება უკვე შემდგომი ეტაპი არის, აი აქ რას ვაკეთებთ ეხლა და მე დაგეხმარო თუ გიყურო? არა, უნდა დამეხმარო, იმიტომ რომ ორი იხვია, ორივე იხვი ბიჭებმა მოინადირეს ფოთში და ერთი იხვი გააკეთე შენ, ერთი იხვს ვაკეთებ მე. ვიმეორებ. მე ჯერ გიყურებ შენ. კი ბატონო, დავიწყოთ. ავიღოთ კომში. მოდი შენ დაჭერი კომში. მე დავჭერი, როგორ გინდა? ჩვეულებრივად, აი წარმოიდგინე რომ უნდა შევავსოთ, კი, კომში და კარაქით. მარილი და სუნელები აუცილებლად. ჩვენი ბატონო ჩემო. ბატონო ჩემო, ანუ იცი. ჩვენ გვაქვს აქ ეს უკვე წინასწარ დამზადებული. მე ვიცი რაც არის. კი ბატონო, კი ბატონო. მე მგონი მაყურებელიც ხვდება. ჩვენი ესე ვთქვათ, სპეც მეგრული თემა. მე ისეთ რაღაცეებს ჯადოსნურ ინგრედიენტებს ვეძახი ხოლმე. კომშთან ერთად მოვათავსოთ შიგნით მეგრული აჯიკა, აი ესე. შიგადაშიგ. მსგავსად, კი მოდი ცოტა მეც ჩამიდე შიგადაშიგ მაშინ. აი შენც ჩემო გოგა. არ დაინანო, არ დაინანო. ა ბატონო ჩემ. ჩვენი. კარგი. შვენი. ეხლა გარედანაც ხელით ყველგან მოვათავსოთ. აი მე მგონია რომ მაქსიმალურად გავტენე კომშით მე ესეთი. ეს მოგვცემს ფერსაც, მარლენ, ფერსაც მოგვცემს. ცოტა მოწითალო ფერს მოგვცემს, რაც არ უნდა დაგვეწვას. ანუ მთავარი შევასუნელო მე კი, მარილით, რა თქმა უნდა, ჩემო გოგა. იდეალურად გამოსდის სხვათა შორის. აი მარლენმა მასწავლა. რაღაცეებში დამხვეწა. ცოტა ხელითვე გადაუსვა ხელით, ხელით, რა თქმა უნდა, კი ბატონო, ხელით. ხელით, ხელით პროცესი არის. მინდა გითხრათ რა ხალხო რა.